საზოგადოებას ახალი ინტერაქტიული პორტალი წარუდგინა. Რეგიონს Geostat.g ასე ჰქვია ახალ ვებგვერდს, სადაც დატანილია საქართველოს რეგიონებისა და მუნიციპალიტეტების შესახებ ისეთი ინფორმაცია, როგორიცაა მოსახლეობა და დემოგრაფია, ჯანდაცვა, კულტურა, განათლება, ბიზნესი და ეკონომიკური სექტორი და სხვა. პრეზენტაციას დაინტერესებულ პირებთან ერთად სამინისტროების, მუნიციპალიტეტებისა და დონორი ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Იმისთვის რომ საქართველოს რეგიონებიდან და მუნიციპალიტეტებიდან სხვადასხვა სტატისტიკის წარმოება გაიზარდოს და უფრო კვალიფიციური გახდეს, საგსტატმა საზოგადოებას ახალი ვებ-პორტალი წარუდგინა. რეგიონული და მუნიციპალური პორტალის საშუალებით დაინტერესებული პირი თავისუფლად შეძლებს მოიძიოს ამა თუ იმ რეგიონისა და საქალაქო დასახლების სტატისტიკური ინფორმაცია. მათ შორის როგორიცაა მოსახლეობა და დემოგრაფია, ტურიზმი, ბიზნესი და ეკონომიკური აქტივობები, ჯანდაცვა, კულტურა, განათლება, მშენებლობა და სხვა. Portalზე მისი მულტიფუნქციური ტექნიკური მახასიათებლებიდან გამომდინარე, ასევე შესაძლებელია სხვადასხვა რეგიონისა თუ მუნიციპალიტეტის სტატისტიკური მონაცემების შედარებაც. Აღნიშნული პორტალი ერთ სივრცეში აერთიანებს დღეს ოფიციალური სტატისტიკის სფეროში არსებულ ყველა სახის ინფორმაციას, მათ შორის მუნიციპალიტეტების მიხედვით დაახლოებით 100-მდე ინდიკატორია თავმოყრილი ერთ სივრცეში და ინტერაქტიული პლატფორმის მეშვეობით ის იძლევა რეგიონების და მუნიციპალიტეტების შედარების შესაძლებლობას სხვადასხვა ეკონომიკური და სოციალური პარამეტრების მიხედვით. ახალი პორტალის შექმნასა და საერთოდ საგსტატის საქმიანობაში წლებია აქტიურად არიან ჩართული პარტნიორი ქვეყნები, საერთაშორისო ორგანიზაციები და ევროკავშირი. გაეროს, დანიის საელჩოს და ევროკავშირის ოფისის წარმომადგენლებმა პანელურ გამოსვლაზე აღნიშნეს, რომ საგსტატის საქმიანობა განვითარებაზე ორიენტირებული პოლიტიკის წარმოებისათვის აუცილებელია. მათივე განცხადებით, როგორც საქართველოს პარტნიორები აქტიურად არიან ჩართული ამ უწყების განვითარებაში. მონაცემების გარეშე სწორი პოლიტიკის წარმოება შეუძლებელია და ამის გარეშე კი რთულია დაეხმარო მოსახლეობას, შეუქმნა უკეთესი სოციალური სერვისები, უკეთესი შესაძლებლობები, გაუმჯობესო ცხოვრების ხარისხი. ეს პორტალი ამჟამად 82 ინდიკატორს საზღვრავს. ეს კარგი რაოდენობაა. ეს მონაცემები არა მხოლოდ მუნიციპალიტეტებსა და რეგიონებს, არამედ ცენტრალურ მთავრობასაც ძალიან წაადგება მოსახლეობისათვის უკეთესი პირობების შექმნისთვის. ამიტომ უჭერს მხარს ევროკავშირი ამ პორტალს. უკეთესი მონაცემები უკეთეს პოლიტიკას ნიშნავს. უკეთესი პოლიტიკა კი ცხოვრების უკეთეს ხარისხს. ეს არის უმნიშვნელოვანესი რესურსი, რომელიც ძალიან დიდ წვლილს შეიტანს საქართველოს რეგიონების განვითარებაში. ამ რესურსის მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია რომ თვალყური ვადევნოთ რეგიონულ და მუნიციპალურ სტატისტიკას 64-ვე მუნიციპალიტეტში, სხვადასხვა ინდიკატორების მიხედვით. ასევე მივიღოთ მაგალითად გენდერული თუ ეკონომიკური ნიშნით სეგრეგირებული მონაცემები და ამის შედეგად საქართველოს შეძლებს რომ დეცენტრალიზაციის პროცესი ახალ ეტაპზე გადაიყვანოს. და რაც მთავარია, აბსოლუტურად კმედიტი დახმარება გაუწიოს ადამიანების ცხოვრების გაუმჯობესებას. დეცენტრალიზაციის პროცესს გაეროს განვითარების პროგრამასთან ერთად უკვე მრავალი წელია დანია უჭერს მხარს. რეგიონული და მუნიციპალური სტატისტიკის არსებობა არის უმნიშვნელოვანესი იმისათვის, რომ ხელისუფლება მიიღოს ინფორმირებული გადაწყვეტილებები. ასევე ეს არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის, დონორებისთვის, რადგანაც უფრო მიზანმიმართულ დახმარებას გავუწევთ რეგიონებს და შესაბამისად უკეთეს შედეგს მივიღებთ. მუნიციპალიტეტის დონეზე სტატისტიკური მონაცემების წარმოების პორტალის დეტალების გასაცნობად ღონისძიებას მუნიციპალიტეტების პირველი პირები დაესწრნენ. რეგიონს წერტილი Geostat.g პორტალზე განთავსებულია 64 მუნიციპალიტეტის სტატისტიკური ცნობარი 82 სხვადასხვა საზომი ინდიკატორის სახით. უწყების ცნობით ეს პორტალი მნიშვნელოვან როლს ითამაშებს მოსახლეობის საყოველთაო აღწერის პროცესშიც, რომელიც საგსტატის მიერ ქვეყნის მასშტაბით 2024 წელს ჩატარდება. ალეკო გვედაძე, ევრონიუს, ჯორჯია. მსოფლიოს მასშტაბით კორონავირუსის შემთხვევების